კიევის ცენტრში ვითარება იძაბება მაიდანზე. შეკრებილი ეგრეთ წოდებული მაიდნის თავდაცვის წევრებსა და სპეცდანიშნულების მებრძოლებს შორის შეტაკებები მიმდინარეობს. თავდაცვის წევრებმა სპეცრაზმელებს მოლოტოვის კოქტეილები და ქვები დაუშინეს, პროფკავშირების სასახლესთან კი საბურავები იწვის. თვითმხილველებზე დაყრდნობი ტელეკომპანია რაშა თუდეი უცხებდა, რომ შეტაკებებს ერთი ადამიანი ამსხვერპლა, თუმცა ეს ინფორმაცია ოფიციალურად არ დადასტურებულა. დამოუკიდებლობის მოედანზე ვითარება მას შემდეგ დაიძაბა, რაც კომუნალური სამსახურის წარმომადგენლებმა მაიდანზე გაშლილი კარვებისა და აღმართული ბარიკადების დაშლა დაიწყეს. თვითმხილველთა განცხადებით, ახლო მდებარე ტერიტორიაზე დახურულია კაფეები, რესტორნები და სავაჭრო ცენტრები. საკითხს უკვე გამოეხმაურა საქართველოს ელჩი უკრაინაში.